Aceste inițiative vii mă tarunca gamboicină, radganat, rogotul cotcui, este cea itulă, mă tkerdo inițiativa. Cartuci gufis asprocenti anițelia aukcionze, satrisi pasi samozdat hutmeti milioni lari azustat, timp de nirat bidina Ivanișului stuistakis rebuli jarima. Este un pact privat, realurat, șet kmuleba. Cartul bancii stina avdeg, da, mi-au picro pro cartul lichelii supleba, zalien seriozul, sa iotașulisul scandal și ehuva. Ახსრულების ბიურომ ქართული ჯგუფის აქციების 100%-ზე აუქციონი გამოაცხადა. ლევან სამხარაულის სახელობის სასამართლო ექსპერტიზამ ქართული ჯგუფის აქციები თითქმის 152 მილიონ ლარად შეაფასა. კანონის მიხედვით კი პირველი იძულებითი საჯარო აუქციონის შემთხვევაში ექსპერტიზის მიერ დადგენილი საბაზრო ფასით ნახევრდება, რაც იმას ნიშნავს, რომ ქართული ჯგუფის აქციები აუქციონზე 75 მილიონად გააქვს. Ახსრულების ბიურო აცხადებს, რომ დაკისრებული ჯარიმის გადახდის შემთხვევაში აუქციონი შეწყდება, ხოლო ქონებას ყადაღამო ექნება. Იმედა დარსალია საუბრობს პირდაპირ ეთერში დეტალებზე. Იმედა, ხომ არ გაკეთდა უკვე პირველი განაცხადი? Ერთ-ერთი საერთაშორისო კომპანია საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ ეს პროცესი ფაქტიურად გარდაუვალია, რადგან საქართველოს ხელისუფლებამ რამდენიმე საათი წინ ქართული ჯგუფის და ქართული ბანკის აქციები გასაყიდად აუქციონზე გაიტანა. ქართული ჯგუფი, რომელშიც ქართული ბანკი შედის, სწორედ 11 კომპანიას ეკუთვნის. ჩვენ ნახეთ ეს დოკუმენტები პირადად და მფლობელებს შორის. Არც არ არის ბიძინა ივანიშვილი, როგორც ამას ხელისუფლება ამტკიცებს. Ეს კომპანიებია: Felkeo Holding Limited, Marshtel Holding, Cherwood Financial Limited, Sunworld Holding, Hedberry, Leven Holding, LR Daily, Ropfind Investment, Breckland, Trofield Investment. Დავანებოთ თავი ქართულ ჯგუფს, ვთქვათ, ქართულ ბანკის ხელა ბანკის შეფასებას რამდენ დღეს მოუნდებოდა, ვთქვათ, Deloitte თუში, ან Coopers & Lybrand-ი, ან რომელიმე მათგანი. თქვი, ნუ დაადგენ ზუსტად კეთყვიან ისინი, რომ ამას მინიმუმ ერთი თვე ჭირდება. Სამხარაულის ბიუროს როგორ გააკეთა ეს რამდენიმე საათში? Რომ არანაირი შეფასება არ ყოფილა პირდაპირ ჩანს. 75 მილიონი აქვს ამოსაღები. Ის ორზე გაამრავლეს, იმიტომ რომ მერე დადების დროს ორზე უნდა გაეყოთ. Დადეს 150 მილიონი ფასი. Ეხლა 11 საერთაშორისო კომპანია საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ ეს პროცესი ფაქტიურად გარდაუვალია, რადგან რამდენიმე საათი წინ ხელისუფლებამ ქართული ჯგუფის, მათ შორის ქართული ბანკის აქციების აუქციონზე გაიტანა და გაყიდვა დაიწყო. ქართული ჯგუფი, რომელშიც ქართული ბანკი შედის, სწორედ 11 კომპანიას ეკუთვნის. ჩვენ ნახეთ ეს დოკუმენტები პირადად და მფლობელებს შორის არც არ არის ბიძინა ივანიშვილი, როგორც ამას ხელისუფლება ამტკიცებს. Ეს კომპანიებია: Felkeo Holding Limited, Marshtel Holding, Cherwood Financial Limited, Sunworld Holding, Hedberry, Leven Holding, LR Daily, Ropfind Investment, Breckland, Trofield Investment. შეგახსენებთ, რომ ბიძინა ივანიშვილმა ქართულ აქციები მას შემდეგ გაყიდა, გაასხვისა, რაც ის პოლიტიკაში მოვიდა, რადგან ბიზნესის და პოლიტიკის ერთმანეთში აღრევა არ მომხდარიყო. სახელმწიფო სასამართლო ექსპერტიზამ ქონება 152 მილიონ ლარად შეფასა. საუბარია ქართულ ჯგუფსა და ქართულ ბანკზე, ხოლო პროგრეს ბანკში ბიძინა ივანიშვილის წილი 3 მილიონ ნახევრად. ახსრულების ეროვნულმა ბიურომ აუქციონზე გაიტანა არა მოვალის მოცემულ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილის, არამედ სულ სხვა პირების ქონება. ეს არის ჩემი აზრით აბსოლუტურად უკანონო მოქმედება. ბუნებაში არ არსებობს დოკუმენტი, რომელიც ადასტურებს, რომ ბიძინა ივანიშვილი ფლობს თუნდაც ერთ აქციას ქართულ ბანკში.
Aucțiunze, conebis gata nișemde, coneba nahevar pași ideba, satkesi pasia, misie hirebulebis nahevari, escanonistan ahvat. Ce e nahvat, șef mizlie, mă usminot, samahle primișe paseba, advocatis. Შეფასება ადვოკატის შეფასება უკვე იყო იმედა მადლობა ქართულ ჯგუფზე გამოცხადებული აუქციონის შესახებ პირდაპირ ეთერში იმედა დარსალია საუბრობდა. Ვანო მერაბიშვილი ისევ შეებრძოლება უმუშევრობას როგორც ებრძოდა კორუფციას და კრიმინალს ამ განცხადებას ყოფილი შინაგან საქმე და მინისტრი თავად აკეთებს და უმუშევრობის აღწერას იწყებს. Ახალი პრემიერის სოციალური პრიორიტეტები და სამოქმედო გეგმა პირველი დაპირებები არჩევნების წინ 3 მილიარდი 4 წლის მანძილზე ჯანდაცვისთვის და ასევე 4 წელზე გაწერილი 1000 ლარიანი ვაუჩერი თითოეულ მოქალაქეებს. ჯერჯერობით ცნობილია ახალი კაბინეტის მხოლოდ ერთი წევრი დასაქმების სახელმწიფო მინისტრი. პატა ტრაპაიძე დღემდე გზების გვირაბების და ხიდების აგებით იყო დაკავებული. Სწორედ მისი კომპანიის აშენებულია ქუთაისის პარლამენტის ის ფლიგელი, რომელიც რამდენიმე კვირის წინ ჩამოინგრა და ანაკლიის ხიდი, რომელიც ქარმა წაიღო. მე ვდე პირობას. Ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი პრემიერ-მინისტრობას უმუშევრობას ამბრძოლით იწყებს. Დასაქმების სამინისტროს ქმნის და მომავალი 4 წლის გეგმაზე საუბრობს. Მე მინდა წარმოგიდგინოთ დასაქმების მინისტრების კანდიდატი ბატონი პატა ტაპაიძე. Batoni Pata, politico, arasodes politica și arcopila ceartului, masac zalian, didigamot stileba, am lasat pe vizdar și. Să pa moment omrăului soba și darți mâne bule biarianom și ne gândesc mai tasa ministru și efect i animu șauba, tasa cum abis pe roșit armate abis pirda pe proporțiulia. Anume era pe șuza, zale de ligamu stileba, sam tarom structură și dacă însă cu trebuie cine mai să cute sa ministru și zale ne pecturat mușeau bis, am tot cu da sa axi medirom, a se carzel de ba, ședegi animu șauba. Economistii Demur Gheorghelidze umușeurobis problemis gadasaçralat xelisuflebis nabijebs zlieri metokis gamochenit xsnis da pikrops rom khmamagali ganxadebebis garda jer realuri araperi chans. Ეჭერობით საუბარი რაიმე სერიოზულ ეკონომიკურ პროგრამაზე არ არის, ეს არის დეკლარირებული და გაცხადებული მთავარი ესეთი პრობლემური რამეები. ეკონომიკის ექსპერტი პატა შეშელიძე ახალი პრემიერისგან ეკონომიკაში აქცენტის ცვლილებას, ბიზნესის სახელმწიფოსგან გათავისუფლებას და საშემოსავლო გადასახადის შემცირებას ელოდა. Არსებული ცვლილებები კი მისი აზრით მდგომარეობას გააუარესებს. სახელმწიფოს როლის გაძლიერება ეკონომიკაში, სახელმწიფოს მიერ ახალი სამუშაო ადგილების შექმნა, ეს ის რეტორიკაა, რომელიც სინამდვილეში დაპირებულ საპირისპირო შედეგებს მოგვიტანს. Experții ფიქრობს, რომ ვიდრე დანაპირები რეალობად იქცება, რეალობა კი გარკვეულ შედეგებს მოიტანს, კომპანია Caucasus Road Project-ის დირექტორ პატა ტრაპაიძეს იმის დამტკიცება მოუწევს, რომ მისი საქმიანობა უფრო საიმედო იქნება, ვიდრე მისივე კომპანიის მიერ აშენებული ანაკლიის წყალწაღებული ხიდი და ქუთაისის პარლამენტი. Ანა მერაბიშვილის მთავრობის სამოქმედო გეგმას პარლამენტი ხვალგანიხილა, ხვალვეა დაგეგმილი მინისტრთა კაბინეტის ახალი შემადგენლობის წარდგენაც. Მოლოდინი, რომ მათი გვარები დღეს გახდებოდა ცნობილი არ გამართულ და არ დადეგებიდან გამოძახებულ დეპუტატებს მინისტრთა კაბინეტის დამტკიცების გარდა ბიუჯეტის ცვლილებების განხილვაც მოუწევთ. ანა მერაბიშვილმა კი პარლამენტის ნდობის მიღებამდე ფრაქციების ფორმატში ოპოზიციის კითხვებს უნდა უპასუხოს. Თავრობის სამოქმედო პროგრამისა და მინისტრთა კაბინეტის ახალი შემადგენლობის პარლამენტში წარდგენამდე დღეს მთავრობის საპარლამენტო მდივანმა ბიუროს დასაქმების სახელმწიფო მინისტრის აპარატისთვის ფინანსების გამოყოფა მოსთხოვა. Აღნიშნული ცვლილება ბიუჯეტში შევა. Თუმცა ჯერჯერობით უცნობია რის ხარჯზე გამოიყოფა ახალი მინისტრის აპარატს თანხა სახელმწიფო ბიუჯეტიდან. Შეიქმნა ახალი სახელმწიფო მინისტრის თანამდებობა, ეს არის სახელმწიფო მინისტრი დასაქმების საკითხებში და ბუნებრივია მას სჭირდება აპარატი, მას სჭირდება გარკვეული დაფინანსება, რომ კონდეს მუშაობის და ფუნქციონირების საშუალება. ბუნებრივია იქნება სახელმწიფო მინისტრის აპარატი დასაქმების საკითხებში, ბუნებრივია ამ აპარატს სჭირდება ფინანსური უზრუნველყოფა, აქედან გამომდინარე ხდება ტექნიკური ხასიათი ცვლილება. Მერაბიშვილის მთავრობის სამოქმედო გეგმას და მინისტრთა კაბინეტის ახალშემადგენლობას პრეზიდენტი უკვე ბიუროს ხვალინდელ ცნობაზე წარადგენს. მომავალ პრემიერს ფრაქცია ერთობა სამართლიანობისთვის წევრები პარლამენტში უკვე ელოდებიან. Გადაწყვეტილი გვაქვს ხვალ დავაკვირდეთ ბიუროს მსვლელობას და დავაყენოთ ბიუროს განხილვის წინაშე მინისტრთა კაბინეტის ახალი შემადგენლობის დაბარების საკითხი პრემიერ-მინისტრის ჩათვლით. Იმ საპროგრამო მესიჯებს, რომელიც დაკავშირებულია სოფლის მეურნეობასთან, განათლებასთან და
ჯანდაცვის თემატიკასთან მე პირდაპირ გეტყვით, რომ ეს არის პარალელურად გადმოტანილი ქართული ოცნების ძირითადი სამი გზავნილი. Უკვე ყოფილ პირველ პოლიციელს მართველი ფრაქცია და ქრისტიან დემოკრატები შეხვდებიან, თუმცა უკვე ცნობილია, რომ უმცირესობა მინისტრთა ახალ კაბინეტს მხარს არ დაუჭერს. საპირისპიროს ფიქრობენ უმრავლესობაში. Ჩვენი ქვეყანა დგას ძალიან სერიოზული გამოწვევების წინაშე, როგორც სოციალური და ეკონომიკური თვალსაზრისით, ასევე ეროვნული უსაფრთხოების გამტკიცების უზრუნველყოფის კუთხით. აქედან გამომდინარე, ვანო მერაბიშვილის წარმოდგენა პრემიერ-მინისტრის კანდიდატურაზე არის ძალიან დროული და კარგი გადაწყვეტილება. მერაბიშვილის ამ პოსტზე ეხლა დანიშნავს, სწორედ იმას ნიშნავს, რომ გამარჯვების შემთხვევაში არა სააკაშვილი, არა ვინმე სხვა, არამედ სწორედ მერაბიშვილი იქნება 2013 წელს პრემიერ-მინისტრი. Parlamentul ministrului ახალი შემადგენლობა ერთკვირიანი განხილვის შემდეგ უნდა დაამტკიცოს. Თუ კი საკანონმდებლო ორგანო აღმასრულებელ მთავრობას ნდობას არ გამოუცხადებს, პრეზიდენტს უფლება ექნება პარლამენტი დაითხოვოს და რიგ გარეშე საპარლამენტო არჩევნები დანიშნოს. Როგორი ქართულ პოლიტიკაში თუ ძლიერი პრემიერი, რომელიც საკუთარ თამაშს ითამაშებს, მერაბიშვილის ახალი ამპლუა და სააკაშვილის გადაწყვეტილების პოლიტიკური შეფასებები. ოპოზიცია აცხადებს, რომ ხელისუფლება სახელმწიფო რესურსების 100%-იან მობილიზებას იწყებს, ხოლო სახელმწიფო აპარატი სრულად გადადის მერაბიშვილის კონტროლის ქვეშ. შინაგან საქმე და ყოფილი მინისტრი ფაქტობრივად ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო შტაბის უფროსიც ხდება. ოპონენტები თვლიან, რომ შექმნილ სიტუაციაში მიხეილ სააკაშვილმა ბანო მერაბიშვილის სახით ბოლო იარაღი გამოიყენა, თუმცა რას იზავს ეს იარაღი გადამწყვეტ ბრძოლაში ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებზე გამოჩნდება. Სააკაშვილის მთავრობის რკინისკაცის პრემიერ-მინისტრად დანიშნოს პოლიტიკური პარტიების ლიდერები აფასებენ. პირველი კომენტარი კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა წუხელვე გააკეთა. მერაბიშვილი, ცოტა კრიტიკულად კი ვისაუბრებთ, ჩამიკითხნი მერაბიშვილზე, მაგრამ ყველაზე ჭკვიანია, მე მგონი, მთავრობაში. ხო და ეთქვა, რომ ეს ძალადობა აღარ მოსწონს პოლიციის, აღარც მოისურვეს და პრემიერ-მინისტრობა სარიელი ადგილია, პრინციპში სარიელი ადგილია, ორი გაკეთებული საქმე. პრემიერ-მინისტრი ისეთ სარიელი ადგილია და ეთქვა, აქ უნდათ უფრო გაძლიერება პოლიციის. დავით გამყრელიძის აზრით, მერაბიშვილი ავტორიტეტით სარგებლობს და მომავალ არჩევნებში საკუთარი კარიერის გაგრძელებაზე იზრუნებს. ამასთან, თუ საშუალოზე მაღალი ხარისხი არაჩვენა ოქტომბრის არჩევნებმა, საქართველოს მთავარ ოცნებას, ჩრდილოატლანტიკურ ალიანსს დაემშვიდობება. ეს, მე მგონი, არის ის შემთხვევა, როდესაც მერაბიშვილი იზრუნებს საკუთარ ავტორიტეტზე და საკუთარ კარიერაზე. ის დაინახავს თავის თავს, რა თქმა უნდა, ამ ნაციონალური მოძრაობის გამარჯვების და გადარჩენის შემთხვევაში, მაგრამ დაინახავს თავის თავს მომავალ ხელისუფლებაში. ქრისტიან დემოკრატების ლიდერის გიორგი თარგამაძის განცხადებით, ვანო მერაბიშვილი ნაციონალური მოძრაობის ხერხემალი და ცენტრალური დასაყრდენია. თარგამაძის აზრით, ეს საკადრო ცვლილება ერთგვარი მინიშნება იყო დასავლეთისთვის, რომ საქართველოში პუტინის მოდელი არ განმეორდება. ლოგიკური სვლა არის შინაგან საქმეთა მინისტრის კაბინეტიდან პრემიერის სავარძელში, იმის გათვალისწინებით, რომ საქართველოში ძალაუფლების შენარჩუნების მთავარ მექანიზმს დღესდღეობით მაინც წარმოადგენს სწორედაც რომ ძალოვანი ინსტიტუტები და მედიის კონტროლი. დემოკრატიული მოძრაობის ლიდერი ნინო ბურჯანაძე კი მიიჩნევს, რომ ამ საკადრო ცვლილებით ხელისუფლებამ კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ არცად წასვლას არ აპირებს. სააკაშვილი და მისი ხელისუფლება არავითარ შემთხვევაში არ აპირებს ხელისუფლებიდან წასვლას. სხვათაშორის ისინი არც მალავენ ამას და მე შეგახსენებთ, რომ ვანო მერაბიშვილმა პარლამენტში მისი გამოსვლის დროს ამ მოკლე ხნის წინ განაცხადა, რომ ის დიდი ხნით არის პოლიტიკაში მოსული. სააკაშვილი, რომელიც ხელისუფლებაში 2003 წლის ვარდების რევოლუციით მოვიდა, 2013 წელს უნდა გადადგეს, რადგან ამ დროს მისი მეორე და ბოლო საპრეზიდენტო ვადა იწურება. 2012 წლის ოქტომბერში კი საქართველოში საპარლამენტო არჩევნები გაიმართება, რომლის სამართლიანი და გამჭვირვალე ჩატარება დასავლეთის უპირველესი მოთხოვნაა. ერთი წელი ზიარების გარეშე პირადობის დამადასტურებელი ახალი ბარათის აღების შემთხვევაში ბოლნისის ყორანთის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიის წინამძღვარმა ასთი სასჯელი დაადო საკუთარ მრევლს. დაუმორჩილებელ სულიერ შვილებს დეკანოზი ბასილ ახვლედიანი სხვა ეკლესიაში გადასვლას სთავაზობს. საქართველოს საპატრიარქოში მოძღვრის ქადაგება უკვირს, თუმცა ადასტურებს, რომ აიდი ბარათების თემა სინოდის წევრებში აზრთა სხვადასხვაობას იწვევს. ინფორმაცია დეკანოზის ქადაგების შესახებ ინტერნეტ პორტალმა ტრიბუნა ჯიმ გუშინ გაავრცელა, დღეს კი სასულიერო პირებს მეცხრე არხიესა. ხანგრძლივი ეპიდემია დეკანოზმა ბასილმა მრევლს ბოლნისში დაუწესა. სოფელ აკაურთაში წმინდა გიორგის სახელობის ეკლესია, სადაც სასულიერო პირი მსახურობს, დაკეტილი დახვდა. დეკანოზმა ხმაურიან განცხადებაზე განმარტება ტელეფონით გააკეთა. ამ საკითხთან დაკავშირებით საუბრები ყოველთვის ყველასთან ერთმანეთთან კულისებში, მაგრამ საზოგადო და საჯაროდ დაფიქსირებული ძალიან იშვიათად თუ გამოირჩევა ვინმე. მრევლს ერთი შემილია უთხრა, რომ თავიანთ მოძღვრებს მორჩილებით დაემორჩილონ ამ ეტაპზე,
Aici baratebis, cine a umblat să se obrod decanozi are martos să eclesios simțesi caneps. Iz media caușir obiectivis gădat semepșit scada gips. Faptul că cei naimiți au cheltuit vățer tru electronul sistemul și cât se vreiândet, că bicot am virtualuri sam paros bune biașteptu cuatra, să dați absolutul atcoala năbici cuala amusunt cu ceasunt cu absolutul atcoala pericniba da fixirebu. Decanoz Basilis cât a găbat să patriarcoși pirat inițiativa da pasăben. Ii gădat sture beno mai de barate bistema sinoci azrtas cu adas cuaba situaps. Adgândas trimit da sinoc, cejerobit das cu naam săkit nanda caușire bitar daudia, aseti bătrubis frida. Da, ce ne aștept motorul să ucile vlat, ce văd cu bine că am ucis ce nici nas. Aștept inițiativa bine, ma tarun da gamboi cine, dar ganet rogor sucot cu ies cei tulva, ma kerzo inițiativa. Ai de barat bizgat se mai justiții să ministrul moriata stertmetal zdaitco. Personalul informații asta nertat barate sa banco, sam sa hule brubide cu asta his informația țariz datanile. Internet portal Netgazet zgamu cu nebul statia și biometriul lui barat bizgamu, uziare belim revului, martmandi de bluri porumis gamu kitwa moțemului. Porumul ta Ozda tormeti procente am proba ai de barate bisagebas. Ozda șuidi procente picropsom, am barate dioanis gamuts hade biseul satanis bece cirebs. Expoziția zogiert sasul europeis ukwirs. Sudia tunați mi-i zgamuru, adam menes arceoni sa șuleba sa razleba. Visa sunat zveli conet, visa sunat ahali conet. Sudia magra. Rașuașia, ciuciuhete, rașuașia, madlis da carco, amas verbite. Საქართველოს საპატრიარქო აიდი ბარათებთან დაკავშირებით საბოლოო გადაწყვეტილებას 5 ივლისს გამოიტანს. იქ უკვე რამდენიმე თვე ამ საკითხზე სპეციალური კომისია მუშაობს. Când ucurăm 1900, ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო უცნობზე FM 98. Ახალგორის მოსახლეობისთვის ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის მოქალაქის პასპორტი აღება სავალდებულო გახდა. Ოსური პასპორტების აღების სურველებმა ეგრეთ წოდებული ფორმა 9 ოსურ მილიციას უნდა ჩააბარონ. Როგორც დეფაქტო ხელისუფლება ათხადებს ეს პროცედურა საქართველოს მოქალაქის პირადობის მოწმობის ჩამორთვევას არ ითვალისწინებს. Თილიდან მილიციის განყოფილებასთან ოსური პასპორტის აღების მსურველთა რიგი დგას. Რეზონანსის კორესპონდენტი მარიო თარაშვილი სპეციალურად მეცხრე არხისთვის. Ახალგორის რაიონის მოსახლეობისთვის ოსური პასპორტი სავალდებულო გახდა. Დოკუმენტის აღება ნაწილმა უკვე გადაწყვიტა, ნაწილს კი გადაწყვეტილება ჯერ არ მიუღია. Აქამდე თავში გავედი, იმიტომ რომ უპასპორტობა არაფერში მე ხელს არ მიშლიდა, გადაადგილებას გულისხმობ და ეხლა თუ კი მე შემექნება პრობლემა გადაადგილებაზე და ჩემთვის საარსებო წყაროს, ანუ ხელფასის მიღებაზე, რა თქმა უნდა, ავიღებ. Da, მე როგორც ვიცი, ამის სანაცვლოდ ქართული პირადობის დამადასტურებელი მოწმობის დატოვება არ მომწონს. Iriben, ariben, pasportul nambilat, arbit. Format fra aris, ești mâna mitis, sunt memax, da. Dar ce ne fac să valde bulu arabi aris? Osuri miliții zgan opile basan, pasport isa rebis msurul tari gidili danitka. Osuri pasporti auțile beliam hold matuis, mintahal gorși mușa obstat, helpas trinualis biuget idanireps. Asebe im pensionare bistui suizat sa pensio tanhis mihebat trinuali dan surs. Mintar mușa obstam imanseger araris iseti mothovna magram, mi picrul tandatan dat gebe imitoro. Titkmis ყველა მუშაობს. Titkmis ყველა მუშაობს და თავიდან როცა ფორმა 9-ების დარიგება დაიწყო, მაშინაც ესე იყო ჯერ საბუნჯეტო ორგანიზაციებში დასაქმებული ადამიანების მოთხოვნის ფორმა 9 და მერე უკვე ყველას გადაადგილებაში უკვე საჭირო იყო. Ოსური პასპორტის აღების მსურველმა ფორმა 9 მილიციაში უნდა ჩააბაროს და ახალი დოკუმენტის 10 დღეში ასაღებად ადგილობრივ ბანკში 350 რუბლი უნდა გადაიხადოს. ამჟამად ოსური პასპორტი თითქმის ყველა პენსიონერს აქვს, თუმცა შეშობენ რომ ამის გამო შესაძლოა წეროვანში კოტეჯები ჩამოართვან. Პენსიონერი ახალგორელები კამერის წინ საუბარს თავს არიდებენ. ახალგორის საკრებულო კი მათი დასჭის შესაძლებლობას არც უარყოფს და არც ადასტურებს. Თუ არ იქნება საქართველოს მოქალაქეობაზე ხელყოფა და შეუნარჩუნდებათ კი არა ყოველთვის იქნება ის საქართველოს მოქალაქე, მაგრამ თუ იქ ვიღაცამ ეს არ ჩათვალა, რომ ეს შეიძლება მოხდეს, მაშინ ამაზე კომპლექსური მიდგომა იქნება საჭირო, ჩემი კომერციის ფარგლებს ცილდება ეს სფერო და ამაზე ერთიანი გადაწყვეტილებას მიიღებს. De facto, administrația și ხაზგასმით აღნიშნავენ, რომ ოსური პასპორტის აღება ნებაყოფლობითია და სანაცვლოდ ქართული პირადობის მოწმობის ჩაბარება სავალდებულო არ არის. Როგორ ასრულებს ხელისუფლება თავის დაპირებებს ორი თვე დავით ბაქრაძის სურამში სტუმრობიდან. პარლამენტის თავმჯდომარის მიერ დადებული პირობის მიუხედავად სურამელები ისევ დანგრეულ სახლებში ცხოვრობენ. სტიქიით დაზარალებულებს მთავრობა დღემდე არაფრით არ დახმარებია. სიტუაცია უცვლელია. 40-მდე დანგრეული და 400-მდე დაზიანებული საცხოვრებელი სახლი. უსახლკაროდ დარჩენის საფრთხე და ნანგრევებში მცხოვრები მცირეწლოვანი ბავშვები. ჩვენი რეპორტაჟი სურამიდან.
29 აპრილს სურამს პარლამენტის თავმჯდომარე ესტუმრა. დავით ბაქრაძეს ადგილობრივი მოსახლეობა მეწყრის განმიყენებულ ზარალზე ესაუბრა. პარლამენტის თავმჯდომარემ ხაზგასმით აღნიშნა, რომ თავრობა არ არის ვალდებული სტიქიით მიყენებული ზარალი აანაზღაუროს, თუმცა ადგილობრივებს პრობლემის გადასაჭრელად ორკვირიანი ვადა დაუთქვა. სახელმწიფო ხო არ გინგრევთ, ქალბატონ, მეწყერია და ბუნებაა და თქვენ სახს გინგრევთ კერძოს და ამიტომ ხა ისე ნუ გამოვა რომ სახელმწიფო ვალდებულია რომ ბუნების მაგივრად რაღაცა დავაჩქაროთ მართლა რა, ბატონო, შეეცადე რომ ძალიან სწრაფად ამ ხალხს უთხრათ საბოლოო პასუხი რა, რომ ან იქით ან აქეთ რა. 20-მდე დანგრეული და 400-მდე დაზიანებული სახლი სურამში. ცხოვრებისთვის საშიში და გაუსაძლისი პირობები. ხუთწლიანი იგნორირების შემდეგ პარლამენტის თავმჯდომარე დავით ბაქრაძემ ადგილობრივებს პრობლემის მოსაგვარებლად ორკვირიანი ვადა დაუთქვა. მას შემდეგ ორი თვე გავიდა, თუმცა ადგილობრივებს ცხოვრება მაინც ნასახლარებში უწევთ. ლამარაგელაშვილს, რომელმაც დაპირება პარლამენტის თავმჯდომარისგან პირადად მიიღო, ორი თვის შემდეგაც სიცოცხლისთვის საშიშ პირობებში უწევს ცხოვრება. ბაქრაძე მოგცა დაპირება ორკვირაში, ყველაფერს მოვაგვარებო, მაგრამ ორი თვე გავიდა და დღემდე არაფერი არ მოუგვარებია. ხალხს არ ეგონოს, რომ ეს მთავრობა რამეს მოეხმარება. ჩემსავით რომ გაუჭირდეს, არავინ არ მოეხმარება ხალხს, არა. აი რა დღეში ვართ, ასე დარჩება ხალხი. გვირდებიან დღეს ახვალა და არაფერი არა. დაიგრა სულამერეს, როგორც არის ახლა ნაფტაზე და ვიტას ჩავიდა კიდე მიდის. სურამელების პრობლემებზე საუბარი გამგებელთან მცადეთ, თუმცა დავით გოროდინსკი მამსაკითხზე პასუხისგაცემა არის უარყო. ჩემთან მოვაყოლა და პასუხს გავცემ. ჩემთან მოვიდა უკვე დაახლოებით 7 წერილი და თქვა თქვენამდე არ მოდის. ყველას გავეცი პასუხი. არა, არა, პასუხი არ არის, ქმედება არ არის, 5 წელი ხალხი ჩამონგრეულ სახლებში ცხოვრობს. არაზანეული. აქცია ქსნის მე-15 დაწესებულებასთან არასამთავრობო ორგანიზაციები პატიმართა წამების ფაქტებს აპროტესტებენ და მინის კალმახელძის პასუხისგებლობის საკითხს აყენებენ. წერილში, რომელსაც 700 პატიმარი აწერს ხელს, საუბარია მსჯავრდებულთა ღირსების შემლახველ ფაქტებზე, მათ შორის არაადამიანურ მოპყრობასა და წამებაზე. ამას მეცხრეართან საუბარში ადასტურებენ პატიმრების ოჯახის წევრებიც. მას შემდეგ, რაც წერილის შინაარსი გახმაურდა, პატიმართა ნაწილს 40-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა დაუმატეს. ის მე-15 დაწესებულებასთან დღეს პატიმართა წამების ფაქტებს აპროტესტებდნენ. სამოქალაქო სოლიდარობის კამპანიის მიერ ორგანიზებულ აქციაზე იმ 700-მდე პატიმრის საქმის გამოძიებას მოითხოვდნენ, რომლებიც სახალხო დამცველისთვის გაგზავნილ განცხადებას აწერს ხელს. არის ისეთ ფაქტები, როგორც არის ყველა ფიზიკური შეურაცხყოფა, ცემა, დაბმა, ელექტროშოკის გამოყენება და ასე შემდეგ, რაც კოლექტიური დასჯა და ასე შემდეგ. ეს წარმოადგენს სისხლის სამართლის დანაშაულს, მით უმეტეს ამ ყველაფერს აქვს მასიური ხასიათი და ეს კიდევ უფრო შემაშფოთებელს ხდის ამ ფაქტს. ეს ფაქტი კიდევ ერთხელ მიუთითებს იმაზე, რომ პრობლემები არსებობს და ასევე მიუთითებს იმაზე, რომ შიშის მიუხედავად ადამიანები მზად არიან, რომ ეხლა ამოიღონ ხმა და ესეთი ტიპის განცხადებები გააკეთონ. პატიმართა უფლებების მასობრივი დარღვევის შესახებ სახალხო დამცველმა უკვე აცნობა მთავარ პროკურორს, თუმცა ამდრომდე უცნობია დაწყებულია თუ არა გამოძიება. მთავარ პროკურატურაში კომენტარს არ აკეთებენ. იურისტების განმარტებით გამოძიების დასაწყებად ყველა პირობაა შექმნილი. ვითხოვთ, რომ გამოძიება დაიწყოს, გამოძიება წესით უკვე დაწყებული უნდა იყოს, იმიტომ რომ სახალხო დამცველმაც მიმართა პროკურატურას, ასევე ეს ინფორმაცია უკვე გავრცელდა და ინფორმაცია უკვე შეიცავს დანაშაულის ნიშნებს შესაბამისად, გამოძიება დაწყებული უნდა იყოს. ჩვენ ვიმოდოვნებ და მოუწოდებთ საგამოძიებო ორგანოებს, რომ ჩაატარონ ეფექტური გამოძიება. მომჩივან პატიმრებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ადვოკატები შეხვდნენ. მათი თქმით, მსჯავრდებულები წერილობით ახსნა განმარტებებსა და პირად საუბრებში ღირსების შელახვასა და წამების კონკრეტულ ფაქტებს აღწერენ. მსჯავრდებულები საუბრობენ რამდენიმე ტიპის უკანონო ქმედებაზე, ეს არის სიტყვერძუ, ფიზიკური შეურაცხყოფა, ცემა, ხელკეტებით, ასევე ისინი საუბრობდნენ ელექტროშოკური მოწყობილობის გამოყენებას სხეულის სხვადასხვა ნაწილზე, ასევე არის შემთხვევები, როდესაც აბანოში ხდებოდა მსჯავრდებულების დაკეტვა რამდენიმე დღის განმავლობაში. როგორც ადვოკატები აცხადებენ, პატიმართა უმრავლესობა ციხის ხელმძღვანელობის მხრიდან ზეწოლაზე საუბრობს და საკუთარი სახელის გასაჯაროებას ერიდება, თუმცა რამდენიმე მათგანი ვინაობას არ მალავს, მათ შორისაა ზურაბ ნასყიდაშვილი, რომლის დეიდაც მსჯავრდებულის უფლებების შელახვაზე საუბრობს. იმ ცემისა და იმ უკანონობის გამო რაღაცა პროტესტი გამოთქვა და ხელი მოაწერა იმ 700 მსჯავრდებულთან ერთად ამ ყველაფერს და ამის გამო დაუმატეს 40 დღე. ადვოკატთა თქმით, განცხადებაზე ხელმომწერ პატიმრებს სასჯელის გაზრდით ემუქრებოდნენ. ორი დღის წინ კი სამსჯავრდებულს დაწესებულებაში დადგენილი წესების დარღვევის ბრალდებით 40-დღიანი ადმინისტრაციული სასჯელი შეუფარდეს.
Actuara sa cu toris cheulit mauvajri adamians cafe si chestulii supleba. Halit sa bie acera si ginda prostituția tadi gonioși. Asta mi marta polițial ma gazet batumele bis respondents. Imponzerod sa gonioși ramdeni mi ateoli bordeli mokmedeps. Batum si poliția probleme bis mezaio bis gamu cafe bare bis mei patrone eb supnis. Captuleba asetia cafe si mezaio bie arunde șeușa namis gamu. Obiecte bis mei patrone eb schelțări lepsat schiațări neventum țaraniș nu tunda ganas ho mezaio ceulebriu clientiscan es poliției instructași arșetis. Ertert Bartan de bare magazii scamcidueli cuvabarom polițiam cape bare bis controli de axlo obitorit fiscin daitco. Misiile informații de bare bis me patroneps mezau bisheșo baie gata. Riscamos matxelțarile bidațenis. Vitro dașteven rad, magrada controlăm titon polițiile bidan vitro magrada dașteven eha. Dar adzle raise misașual basroa se sașcara o dacă ton exactme. Când se controlăm Uzbek ebuze condat drumes daicires kidevat o zusta daruți magram goni ormotsi Uzbeki qavdat daicerele. Zveli Batumis teritoriaze arsebuli barebis mepatroneebma xelzerilebtan dakavshirebit konsultatsiistvis. Akhalgazda yuristta asotsiatsias mimartes. Advokatebis tkmit aghnishnuli kmedeba ukanonoa. Vorbim de aici schades, matani comasului poliția, romel mat, când umarta șem de giram rom, baris me patronebi, anu meijarebi, valdebulni arien, sa gutar barebi, arșem ușan, subuki copac cevis calbatonebi. Titunez gand schadeba, namdula daris ucanum. Xelzarile bise sa gbi informația sa radasturab și negan sa kmeta ministris analiticuri samsahori suprasi. Realuri atuare este informația la Batum și poliția Leba, misia se mitite pe cafe baris, mai patrone, și marșe ușor, cafe baris și mezeau. Gazet Batumele, bistreme del numer și gama cu knabul statia și ertertii sex mușac în bobs, rom poliția Leba, sacmia nu bisca grzele bagonio și urcies. Საქართველოს și prostituția legalizebuli არ არის, თუმცა სამართლებრივი ღონისძიებების გატარებამ და სახელმწიფომ კანონდარღვების ფაქტი უნდა დაადასტუროს. Სხვა შემთხვევაში პოლიციის მიერ მოქალაქეების პირად ცხოვრებაში ჩარევას იურისტები უკანონოდ მიიჩნევენ. Საქართველოს წარუმატებელი ქვეყნების ჩამონათვალში 51 ადგილზეა. ქვეყნებისთვის ქულების მინიჭებისას ორგანიზაცია ფონდი მშვიდობისთვის ადამიანის უფლებების დაცვას, ხელისუფლების ლეგიტიმურობას, ტერორის, პროსტიტუციას და აკრიმინალის დონეს ითვალისწინებს. ქვეყნის წარუმატებლობა 100 სხვადასხვა მაჩვენებლით განისაზღვრება. საქართველოსთან შედარებით უკეთესი ვითარებაა სომხეთში, რომელიც რეიტინგში 102 ადგილი დაიკავა. თურქეთი 85, ხოლო აზერბაიჯანი 62 ადგილზე გავიდა. Americul Maculevit ma centrma pondim și vidobistui starum adevelic cuerna bis rating gamu acuerna. Polomonețe me bitasta muzda turamet cuerna și Საქართველო 51 ადგილზეა, რაც რეგიონში ყველაზე ცუდი მაჩვენებელია. Განხილული არის ძალიან ბევრი ფაქტორი, იგივე სამხედრო მდგომარეობა, მაგალითად განხილული ეკონომიკური მდგომარეობა, ერთ-ერთი არის ადამიანის უფლებები და ასევე არის მაგალითად სხვადასხვა კრიტერიუმები. Სამწუხაროდ მე ფიქრობ, რომ ეს არის ძალიან ცუდი ქვეყნისთვის, როდესაც ჩვენ მიგვაჩნდა აქამდე, რომ რეგიონში ასეთვისა შედარებით უკეთესი მდგომარეობა ჰქონდა. Ქვეყნის წარმატებულობა 12 ძირითადი და 100 ქვემაჩვენებლით განისაზღვრება. კვლევაში ძირითადი აქცენტი ადამიანის უფლებებზე, კანონის უზენაესობაზე, სიღარიბესა და დევნილებზე კეთდება. ექსპერტი ნიკა ჩიტიძე მიიჩნევს, რომ ამერიკული ორგანიზაცია ძირითადად უსაფრთხოების საკითხებზე მუშაობს და საქართველოს ცუდი მაჩვენებელი სწორედ საგარეო საფრთხემ განაპირობა. Ulevis ჩატარების პროცესში ამოსავალ წერტილად მიჩნეულ იქნა ქვეყანაში არსებული მდგომარეობა უსაფრთხოების თვალსაზრისით, კერძოდ ის ფაქტორი, რომ საქართველოს ტერიტორიის 20% გახლავთ ოკუპირებული, რომ არსებობს რუსეთის მხრიდან აგრესიის განხორციელების საფრთხე. Ulevis შესახებ ინფორმაცია არ აქვს საგარეო საქმეთა სამინისტროში, თუმცა მინისტრის მოადგილე ნინო კალანდაძე აცხადებს, რომ არსებობს სხვა საერთაშორისო კვლევები, რომლებიც საპირისპიროს ამტკიცებს. Arsebobs teli rigi საერთაშორისო აღიარებული კვლევებისა, რომლებიც სწორედ საპირისპიროს ადასტურებენ ეს ჩვენი საზოგადოებისთვისაც ცნობილია. Კონკრეტულად ამ კვლევასთან დაკავშირებით უბრალოდ კომპეტენტურ პასუხს ვერ გაქცემთ, იმიტომ რომ არ მინახავს. Ფონდი მშვიდობისათვის კვლევის შედეგებს ყოველწლიურად აქვეყნებს. 2011 წლის მონაცემებით საქართველოს 57 ადგილი, ხოლო ომის შემდეგ 2009 წელს 33 ადგილი ეკავა. ზედიზედ მეხუთე წელია წარუმატებელი ქვეყნების რეიტინგში პირველ ადგილზე სომალი დგას. Საქართველოს ახალი ინიციატივა ელექტრონული ჯანდაცვის სააგენტო. Ახალი უწყების შექმნის შესახებ ბრძანებულება უკვე გამოქვეყნდა, თუმცა მისი მიზნებისა და ფუნქციების შესახებ არაფერია ცნობილი. პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტში ირწმუნებიან, რომ სააგენტოს შექმნაზე მუშაობა დიდი ხნის წინ დაიწყო, თუმცა ოპოზიცია დარწმუნებულია, რომ პრეზიდენტის სოციალურ სფეროში დაგეგმილი ცვლილებებით წინასაარჩევნო ელექტორატის გადაბირებას ცდილობს.
Ana Grigoriani socialura da utsvelia. Elektronuli jandatsvis saagento shekmis shesakheb radiodan sheidqo. Ambobs rom saagentos funktsiebis shesakheb araperi itsis da arts raime sakhis dakhmarebas elis. Elektronebis sia rom aketeb ushvelis ek tu ara. Ushvelis marto khela adamians. Dakhmareba ara maks ars tserti kap sa puli. Operația Max Tvali, Arheda Ori Tvali, Sașoalo, Ara Max Rom, Tamalit Vihidu. Ahali Sajaro Samartis Iuridi Ulipiris, Electronul Ligianda Suisa Agento, Sahamci pe controli, Sakartolos Romis, Jamte Lobisada, Socialul Ligianda Suisa Ministru Mundagana Horcielos. Manuel Unda Uzrunul Cosa Agento, Debule Bizdam Kiceba, Tat Armomat Genlobaze, Upleva Mosili Piris Danishna. Prezidentis ბრძანებულებაში ახალი სააგენტოს ფუნქციასა და ამოცანებზე არაფერია ნათქვამი. Ამის მიუხედავად საპარლამენტო უმრავლესობაში ამტკიცებენ, რომ მის შექმნაზე მუშაობა დიდი ხანია მიმდინარეობს. შესაძლებელი გახდება უახლოეს მომავალში იყოს ელექტრონული ჯანდაცვის ისტორიებიც, ანუ ინდივიდუალური ისტორია გექნება უკვე დატანილი პირად ბარათზე. Ასე რომ სააგენტოს გამოყოფის ამ სამუშაო ჯგუფის სააგენტოს გამოყოფას სწორი ნაბიჯად მივაჩნია. საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენელთა განცხადებით ჯანდაცვის სამინისტროს ელექტრონული ბაზები ისედაც ჰქონდა და რატომ გახდა ახალი სააგენტოს შექმნა აუცილებელი გაურკვეველია. არასაპარლამენტო ოპოზიციაში კი ამას წინასაარჩევნო კამპანიის ნაწილად მიიჩნევენ. Შეიძლება ეს პრეზიდენტის სიზმარი იყოს ერთ-ერთი მორიგი, რომელიც მე დილით გაახმოვანა და შეიძლება რაღაც წარმოუდგენია მას, ის ხო ვირტუალურ სამყაროში ცხოვრობს 6000 ადამიანი ითხოვს ამ ასე იგი სტატუსს და არაზრდილ სახელმწიფო იმით რომ ფას ფული არ აქვს ამას ემატება კიდე 9 მილიონზე მეტი პენსიონერი რომელიც 100 ლარზე ცხოვრობს ისედაც ცნობილია რომ ჯანდაცვის სამინისტრო დიდ ყურადღებას აქცევდა და ახლაც აქცევს თავისი ბაზების ელექტრონულ ფორმატში გადაყვანას რატომ გახდა აუცილებელი რომ დამოუკიდებელი სააგენტო იყოს ამის თაობაზე ალბათ შემდეგ დღეებში განმარტებებს მოვისმენ მე მგონია რომ ეს არის ბიძინა ივანიშვილის პროგრამის რამდენიმე მთავარი პრიორიტეტის გადამღერება რომელიც არის ხელისუფლებამ როგორ უნდა განახორციელოს მათ პირიქით ძალიან ძიმე მდგომარეობა შექმნეს ჯანდაცვის სისტემაში ელექტრონული ჯანდაცვის სააგენტოს მუშაობაზე კონტროლი ჯანდაცვის სამინისტრომ უნდა განახორციელოს. თუმცა ახალი სააგენტოს შესახებ აქ კომენტარს ჯერ არ აკეთებენ. რამდენიმე თვის განმავლობაში დალუქულ შენობაში ტელეკომპანია მაესტროს თანამშრომლები დღეს შევიდნენ. ოფისიდან წაღებულია რამდენიმე მილიონი ლარის ღირებულების აპარატურა, განადგურებულია ინვენტარი, დაზიანებულია კედლები და იატაკი. სახლის მეპატრონემ ადგილზე საპატრულო პოლიცია გამოიძახა, თუმცა პოლიცია ადგილზე რამდენიმე საათის დაგვიანებით მივიდა. მაესტროს ადვოკატები ეროსი კიწმარიშვილისგან ზარალის ანაზღაურებას ითხოვენ და აცხადებენ, რომ მოპარული ტექნიკის დასაბრუნებლად ტელეკომპანია ყველა სამართლებრივი გზით გააგრძელებს ბრძოლას. Რამდენიმე თვიანი პაუზის შემდეგ მაესტროს თანამშრომლები ნუცუბიძის ქუჩაზე მდებარე ოფისში პირველად შევიდნენ. Სახლი დაზიანებული და დაბინძურებული დახვდათ, კედლები დაობებული და ჩამონგრეული, ოთახებში კი სიბინძურე და ანტისანიტარია. საშინელ დღეშია სახლი, განადგურებულია ყველაფერი აბსოლუტურად. იატაკიდან დაწყებული ჭერით დამთავრებული კარებები, გარკვეულ სართულებზე ვერ შევძელით შესვლა. Telecompania Maestros თანამშრომლებს კუთვნილი აპარატურა ადგილზე არ დახვდათ. Სტუდიაში დარჩენილი ტექნიკა და დეკორაციები დამდროული იყო. დაახლოებით 9 მილიონის აპარატურა იდო მხოლოდ ამ კუთხეში. მთლიანად ყველაფერი არის გაძარცვული, წაღებულია, გაჩანაგებულია. ეს არის ელემენტარული ძარცვა. ჩვენ ამ ეს რო თავიდან აგვეცილებინა, პოლიციას შევატყობინეთ თავის დროზე, მათ რეაგირება არ მოახდინეს. Absolutorat ყველაფერი წაღებულია, ახლა მეორე სართულზე ვცდილობ შევიდეთ, იქ სადაც არქივი ქონდა, ნოთელი საეთერო იყო და ალბათ სავარაუდოდ რაც ფანჯრებიდან ჩანს, ეგეც არ არის. მაესტროს თანამშრომლები და ადვოკატები აპარატურის დაკარგვასა და გაფუჭებაში რუსთავის მედიის მართვის დამფუძნებელს ეროსი კიწმარიშვილს ადანაშაულებენ. უნებრივია ჩვენ მოვითხოვთ აუცილებლად სისხლის სამართლის საქმისადგურას ამ პირების მიმართ, ეს ერთი, მეორე დაითვლება ზარალი და სამოქალაქო სარჩელით. ბატონიერის კიწმარიშვილის კომპანიას და მას მოვთხოვთ ამ მიყენებული ზიანის ანაზღაურებას. რუსთავის მედიის მართვის კომპანიაში ბრალდებას უარყოფენ. მათი განცხადებით კომპანიამ სტუდია მაესტროსგან ტერიტორია ასეთივე მდგომარეობაში ჩაიბარა და მათ იქ არაფერი გაუფუჭებიათ და დაუზიანებიათ. Როგორც კომპანიის ხელმძღვანელობისგან არის ჩემთვის ცნობილი, იქ რუსთავის მედიის მართვის კომპანიას არანაირი ფუნქციონება არ განხორციელებია. ალბათ ის რომ იქიდან არცეთეში გასულან და თქვათ არცაიმე სხვა ფუნქციები არ განხორციელება, შეიძლება მისად იქ რაიმეს გაფუჭება ან დაზიანება არ მოხდარა. ის ყველაფერი რაც თქვენ დღეს იქ იხილეთ, არის იმ მდგომარეობაში, ამ მდგომარეობაშიც რუსთავის მედიის მართვის კომპანიამ ჩაიბარა.
Eroseki Kitmarishvilma nu subizit 93-ში მდებარე ოფისი 2011 წლის დეკემბერში დაიკავა, რის შემდეგაც სტუდია მაესტრომ რუსთავის მედიის მართვის კომპანიასთან ხელშეკრულება გააუქმა. ორდღიანი ბლოკადის შემდეგ შენობა მაესტროს თანამშრომლებმა დატოვეს. Ნუცუბიძის 93-ში თანხლებთან ერთად დარჩა ეროსი კიტმარიშვილი. Телекомпания მაესტროს უკვე ყოფილ შენობაში ამ დროისთვის კრიმინალური პოლიცია მუშაობს. Ხონის რაიონის სოფელ გორჩი დადიანების საზაფხულო რეზიდენცია თითქმის განადგურებულია. 19 საუკუნის პირველ ნახევარში აგებული არქიტექტურული ძეგლიდან დღეს მხოლოდ რამდენიმე ნანგრევი შემორჩა. სოფელში გავრცელებული ინფორმაციით რეზიდენცია ჩინელმა ინვესტორებმა იყიდეს, თუმცა ადგილობრივი ხელისუფლება ამ ინფორმაციას უარყოფს. Ხონის რაიონის სოფელ გორჩი დადიანების საზაფხულო რეზიდენციიდან მხოლოდ ეს კედლები დარჩა. 1841 წელს აშენებულ სასახლეს დაახლოებით 15 წლის წინ დითოლობის დროს ხედა ეცა და დაანგრია. იმ დროს შენობაში დევნილები ცხოვრობდნენ. მას შემდეგ სასახლის აღდგენაზე აღარავის უზრუნია. და ეს დაინგრა ბუნებრივად, თოვლით. სტიქია იყო, 2 მეტრო ნახევარი იყო თოვლი და მithumedes პლუს ხედა მოითხარა და დაესა პირდაპირ მაგას. Rezidenciis ezo da uzvelese kheivani daakhloebit 10 hektars moitsavs. Es territoria da sasakhlis nangreebis adgilobrivi munitsipalitetis gankargulebashia. Sopelshi gavrtselda informatsia rom rezidentsia chinelma investorebma iqides, tumtsa adgilobrivi khelisufleba am informatsias uarqops. Gankargos vaketet imis gamo ro ar gaichexos da ardaziades tundats rats aris shemonarchunebuli saslovani kheebi romelis ars testobit. Satinagmdego satskhadeben adgilobrivebi. საერთოდ ხელმძღვანელობა არავინ ყურადღება არ მიაქცია. არავინ, ეს განუკითხავობა იყო მთლიანად. ყურადღება არ მიაქცია, რომ რამე ეს რატო ინგრევა, რატო ფუჭდება და რეზიდენციის ტერიტორიაზე მხოლოდ წმინდა გიორგის სახელობის ეკლესია დგას, თუმცა სოფელი ეკლესიის ამოქმედებას დღემდე ამაოდელოდება. სოფლიოში მიმდინარე დღის მთავარი მოვლენები რუსეთი მზადა ბაშარ ასადზეზე წოლა მოახდინოს ამის შესახებ ჰილარი კლინტონმა რადიოსთან ინტერვიუში სანქტ-პეტერბურგში სერგეი ლავროვთან შეხვედრის შედეგებზე საუბრისას განაცხადა. სახელმწიფო მდივნის შეფასებით რუსეთს არ აქვს სტრატეგიული ინტერესი, რის გამოც ასადის ხელისუფლებაში დარჩენას მხარს დაუჭერდა. ოფიციალური მოსკოვი სირიაში ხელისუფლების შეცვლის მომხრეა, რუსეთი და ჩინეთი სირიაში არსებული ძალადობით შეშფოთებულები არიან, განაცხადა სახელმწიფო მდივანმა. დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან 4 წლის შემდეგ კოსოვოს სრულ სუვერენიტეტს შეპირდნენ. სერბეთისგან გამოყოფილ რეგიონში მართვის საერთაშორისო ჯგუფის საქმიანობის დასრულება სექტემბერში გეგმავს. ამ გადაწყვეტილებას კოსოვოს მთავრობა ისტორიულს უწოდებს. სრულ დამოუკიდებლობამდე პრიშტინას ნაკისრი ვალდებულებების შესრულება მოუწევს. ვენის შეხვედრამდე კოსოვოს მართვის ჯგუფმა გადაწყვეტილება მიიღო. შეერთებული შტატები, თურქეთი და კიდევ 23 სახელმწიფო ბალკანეთის ნახევრად აღიარებულ რესპუბლიკაში მისიას სამთვეში დაასრულებს. ჯგუფი დღეს უმნიშვნელოვანეს გადაწყვეტილებას იღებს. ჩვენი წინადადებაა კოსოვოში ზედამხედველობითი მისია დასრულდეს. ჯგუფმა მწვანე უნდა უნთოს კოსოვოს მთავრობას და ანსამბლეას საკონსტიტუციო პაკეტისა და კანონების მიღება. ევროკავშირის ეგიდით შექმნილი სადამკვირვებლო მისია სექტემბერში ბოლო შეხვედრას კოსოვოს დედაქალაქ პრიშტინაში გამართავს. გადაწყვეტილებას კოსოვოს ხელისუფლება გამარჯვებად აფასებს. 2012 წლის 2 ივლისს საერთაშორისო მართვის ჯგუფმა ისტორიული გადაწყვეტილება მიიღო. სადამკვირვებლო მისია სამუშაოს ასრულებს. ეს დღე აჩვენებს, თუ რამხელა გზა გაიარა ერმა, რომელიც დამოუკიდებლობისკენ ისწრაფვის. კოსოვოში 1.800.000 კაცი ცხოვრობს. მოსახლეობის 92% ალბანელია. კოსოვოს სერბული საზოგადოების უმრავლესობა დამოუკიდებლობას არ აღიარებს და თავს სერბეთის ნაწილად მიიჩნევს. სერბთა ნაწილი, რომელიც ინსტიტუციებშია ჩართული, უფრო დაცულად გრძნობს თავს და უფრო მეტი შესაძლებლობა აქვს, ვიდრე იმ სერბებს, რომლებსაც იზოლაცია ერჩიეს. იმედია, ეს გადაწყვეტილება სერბული საზოგადოებისთვის დასაწყისი იქნება შემდგომი ინტეგრაციისთვის. მრავალეთნიკურ დემოკრატიულ საზოგადოებაში, რომელიც კოსოვოა. გაეროს 193 სახელმწიფოდან კოსოვო 91-მა აღიარა. ევროკავშირის სახელმწიფოებიდან პრიშტინას ხელისუფლებას ესპანეთი, საბერძნეთი, კვიპროსი, რუმინეთი და სლოვაკეთი აცხობს. ბრიტანული ბანკის ბარკლეის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარე სკანდალის გამო თანამდებობას ტოვებს. მარკოს ეიჯიუსი იძულებული გახდა გადადგომის შესახებ მიიღო გადაწყვეტილება მას შემდეგ, რაც საპროცენტო განაკვეთით მანიპულირებისთვის ბრიტანელმა და ამერიკელმა მარეგულირებლებმა ბანკი 452 მილიონი დოლარი დააჯარიმეს. ბრიტანეთის ფინანსთა მინისტრი ბანკის რამდენიმე თანამშრომლის სისხლის სამართლის პასუხისგებას არ გამორიცხავს. საპროცენტო განაკვეთებთან დაკავშირებით გამოძიება სხვა ბანკების მიმართაც მიმდინარეობს, მათ შორის არის City Group, Deutsche Bank და JP Morgan.
Mexicii s-a prezentat arcionepsi opoziționerii candidatii Enrique Peña Nieto și Marjobs. Mas 5% ani schobit memarțhaneptis aromat geneli Andres Obradori Chamorceva. Martuali partii se ierta derticali candidatii și mesamei adgălzea. Camarjobuli candidatii cu agnis martui s-a dat webs momdevno exuizlit pirul decembers gada ibarebs. S-a prezidentul arcionebis din astăzi și de găbit instituțiul revoluțiului partei candidatii Enrique Peña Nieto a murcevăl tahmebis 38% liderops. Trebuie să ierta Damian San, politicul partia sarga o margiuia, ca i margiu democratia am da Mexicii alma xalma. Antuins xmas, xua candidat smiecit, cartu un eutrom titulul tuntaganis, prezidentul uiknebi, tătkoins xoela legitimul tuhonas șevastrulem. Momavali prezidentis cinese arcevnum tavari dapideba sigaribese da organizebul danashaultan brzola. Mokmedma prezidentma savaraudo shemtslovs gamarjveba ukve miuloca. El candidato de la coalición compromiso Enrique Peña Nieto pirveli dekembridan Mexikis Respublikis prezidenti gaxteba. Sus gulsqvelat miulotso mas da utkhre rom chemi mtavroba mzada aitanamshulmos mis gundtan imistvis rom zaloplebis gadatsema gamchiruvalit da tanamimdevrulad moxtes. 45 წლის Enrique Peña Nieto პროფესიით იურისტია. Მისი პოლიტიკური კარიერა 1984 წლიდან იწყება. Მუშაობდა პარტიის პოლიტიკურ მრჩევლადაც. 2005-დან 2011 წლამდე კი მექსიკის შტატის გუბერნატორი იყო. ამ პერიოდში ახალგაზრდა პოლიტიკოსი მედიის განსაკუთრებული ყურადღების ცენტრში მოექცა. Ნიეტოს პოპულარობა ტელევარსკვლავმა მეუღლემაც განაპირობა. 2012 წელს პრეზიდენტობის კანდიდატის სკანდალში გაეხვა. ვიკილიქსის მიერ გამოქვეყნებული დოკუმენტების მიხედვით ახალგაზრდა პოლიტიკოსი ტელევიზიებს სიუჟეტების მომზადებისთვის ფულს უხდიდა. Ხატვარი გია გუგუშვილი საიუბილეო გამოფენისთვის ემზადება. შემოდგომაზე ქართველი და ამთვარიელებელი ფერწერის სრულიად ახალ ნამუშევრებს იხილავს. ხელოვანს, რომელიც არაერთი საერთაშორისო ჯილდოს მფლობელია, ჩვენი გადამღები ჯგუფი სახელოსნო შეეწვია. Ხელოვნებაში რომ შედიხარ იმდენი საიდუმლოება რომ გინდა ყველაკარი შეაღო ამბობს მხატვარი გია გუგუშვილი ამ ლაბირინთიდან გამოსვლის სურვილი კი ხელოვანს ჯერ არ გასჩენია მეცადინოფ ეს უკვე შინაგან აი ეს არის ის მხატვრობა რასაც ვერ სწავლობ ანუ შიგნიდან წამოსული მხატვრობა რაც თავი ახსოვს ხატავს ფუნჯი და საღებავების სუნი მისი ცხოვრების განუყოფელი ნაწილია ამბობს რომ მხატვრობის მხოლოდ კანონებისა და პრინციპების სწავლა შეიძლება რაც პრინციპებს მიღმა უკვე შენია რომელსაც მხოლოდ ჭეშმარიტი ხელოვანები ფლობენ თავად სახელმწიფო პრემიის ლაურეატს რამდენიმე პირადი კოლექციონერი ცხავს მოგიყვებით ბატონ პიერ ფრანსუა ჰესლერზე რომელი შვეიცარიელი და წიგნი დამიბეჭდა შექმნა ფონდი დაარსა ფონდი Baton Revaz Gheorghadzistan, ertă de aici pondi, ehmareva Samfatul Academiei Studentes, masalebit, handahan puladi gildoti. Iar se axe de acum, da, s-au rămas de ori ce mi-a mușevari. Samfatul Academiei, dan profesorii Ghia Gugușuli, am de nimet list în Samovida. Și era derti și ehedu, tu s-ar gheblu să acne biscan și de rupsknis. Nici n-am mușevari biuceu, da, s-ar gheblu bitat ca moirceva. Ce mi-a mai bolo perioci, gamocita, tsheni, Cina perioada იყო პროცეულების პერიოდი, ლურჯი პროცეული, თეთრი, მწვანე, რაღაც სხვადასხვა სიმბოლოების არსებობა უკვე ნიშნავს, რომ ხელოვანი რაღაც ძიების პროცესშია. გია გუგუშვილი ამჟამად საიუბილეო გამოფენისთვის ემზადება, რომელიც შემოდგომაზე ტიბისი გალერეაში სრულიად განსხვავებული ნამუშევრებით გაიხსნება. იქნება სულ ახალი, არ იქნება საზოგადოებისთვის ცნობილი და მე თვითონ მაინტერესებს ამ ახალი ნამუშევრებით როგორ გავხვდები 60 წლის. Expoziția de romelit cartului s-a zogat obițiu zetkvari surprizi ikneba Gia Gugușvili namușaurops Ivlisis Bolos Londonși personalul gamopenaze zaradgen. Da Bolos Gogi ahalgaci tavisi matricit. Mtavari temebisa da stumrebi șesxebis tavadi saobrebs Gogi sagamșidobis. Sagamșidobisa natia dgevondel matricaci tema practiculat ertia sakartvelos ahali mtavroba tuca chuen shevestebit esakitri garkveulcilat svadasva kutkhidan gamrekhulot chesabamisas stumrebis gansqvebulibi arian jurnalisti Ia Antadze archevnebisa da politikuri tehnologiebis specialisti Kakhishvili konstitutsionalisti Vakhtang Khmaladze da ekonomisti Demur Gheorkhelidze iknebian matricis stumrebi dres. Mazloba da წარმატებები ახალგაზრდის მატრიცა ახალი ამბის დასრულებისთანავე გავა ეთერში თქვენ უყურებთ 19:00-ზე ნათია ლაზაშვილთან ერთად და ყველამდე გერმჩობით ნახვამდის